მოგესალმებით ძვირფასო მაყურებელო, მე გიორგი ვარ და ვაგრძელებ ტექნიკაზე საუბარს. დღეს განხილვაში გვექნება ამერიკული ბრენდის ყურსასმენები Skullcandy, ეს არის Indy Fuel, რომელიც წარმოგვიდგინა ბრენდმა. საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს. პირველი შეუძლებლად უნდა გავუყუთოთ, ნახოთ მისი ვიზუალი კომპლექტაცია, შევაფასოთ აწყობის ხარისხი, შემდეგ გადავიდეთ აუცილებლად ფუნქციებზე, ელემენტს გეტყვით თუ რამდენი ხანი აქვს გამძლეობა და საერთო შეფასებას გავუკეთებთ ჩვენს ყურსასმენებს. ასეთი ბაცის ტიპის ყურსასმენები, რომელსაც ესეთი სადა დიზაინი აქვს, შავი ფერი გვაქვს, რომელშიც არის ყურსასმენები მოთავსებული. кейსის წონა თავის ყურსასმენებთან ერთად არის 57 გრამი, რაც ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ მსუბუქია, ჯიბეში ჩასადებად არ არის მძიმე და თავისუფლად შეგვიძლია ვატაროთ ნებისმიერ ადგილას. კომპლექტაციაში მოყვება აი ესეთი სადენი, რომელიც არის Type-C და როგორც ყოველთვის ძალიან მახარებს მე Type-C-ით, როდესაც არის და იტენება შესაბამისად საკმაოდ სწრაფად. ამაზე ოდნავ მოგვიანებით გესაუბრებით, რადგანაც საკმაოდ კარგი გამძლეობა აქვს და შესაბამისად დატენვის შემთხვევაში ძალიან სწრაფად იტენება. მოყვება დამატებითი რეზინები, როგორც ხედავთ, არის რეზინის თავი, შესაბამისად თუ ზომის შესვლა დაგჭირდება, გვაქვს მარაგი, ისე რომ ეგ პრობლემას აღარ წარმოადგენს. სულ ეს არის მისი აქსესუარები. ახლა კი გადავიდეთ ფუნქციებზე. გაიტყვით, რომ სენსორული მართვა გვაქვს, ორივე მხარეს არის სენსორი მოთავსებული. ახლა ჩვენ უნდა გავიკეთოთ, დავაკავშიროთ smartphones Bluetooth-ის მეშვეობით. Bluetooth ვერსია გახლავთ 5-დან 0, რაც ნიშნავს, რომ საკმაოდ ხარისხიანი კავშირი ექნება ჩვენ smartphone-ებთან. ასევე შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერ smartphone-ში, როგორც Android მოწყობილობაზე, ისე Apple-ის პროდუქციაში ჩავწეროთ თვითონ ბრენდის აპლიკაცია, ეს არის Skullcandy-ის აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია ვმართოთ სხვადასხვა equalizer-ები, შევქმნათ ასევე მუსიკის პლეილისტები და მოკლედ ვაკონტროლოთ smartphone-დან ჩვენი ყურსასმენები. ჩვენ ასევე შეგვიძლია smart საათის იგივე fitness tracker-ის გამოყენებით, რომელსაც აქვს შესაბამისი მუსიკის აპლიკაციის მართვა, პირდაპირ აი ამ საათის მეშვეობით ტელეფონის დახმარების გარეშე ვმართოთ მუსიკის აპლიკაცია, გადავართოთ, გადმორთოთ და ასე შემდეგ. თუმცა ამ ყურსასმენებს აქვს ძალიან კარგი ფუნქცია ის, რომ არის სენსორული, შესაბამისად მარტივი არის მისი მართვაც. ახლა უბრალოდ გავიკეთეთ, მოусმენ ხმას და შემდეგ გეტყვით თუ როგორ უნდა ვმართოთ ეს ყურსასმენები. დავაკავშირეთ ყურსასმენი Bluetooth-ის მეშვეობით. ახლა შეგვიძლია მოვითავსოთ ყურსში. ხმის დახრობა საკმაოდ კარგია, გარეთახმები თითქმის აღარ მესმის, დაახლოებით 50%. საკმაოდ კარგად ზის. მინდა გითხრათ და გაგახაროთ სპორტის მოყვარულებს. ვარჯიში ვისაც გვიყვარს ძალიან კარგია სირბილი მით უმეტეს, რადგანაც სირბილის დროს ნამდვილად არ გადმოვარდება ყურიდან და კიდევ ერთი კარგი ფუნქცია გვაქვს ის, რომ არის წყალგამძლე. ვარჯიშის დროს მოგეხსენებათ, რომ ყური დასრულდება, შესაბამისად ყურსასმენის დასრულდება და წყალგამძლეობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ არ გაგვიფრჩდეს ეს კარგი და ხარისხიანი ყურსასმენები. ჩავერთოთ ახლა ჩვენ მუსიკა ნებისმიერი MP3 ფორმატით, როგორც ყოველთვის ვამოწმებთ ხოლმე MP3 ფორმატში, რადგანაც ეს ყოველთვის მეტ ხარისხს გვაძლევს ყურსასმენებში მუსიკის მოსმენის დროს. ახლა აგიხსნით თუ როგორ უნდა ვმართოთ ყურსასმენები, რადგანაც მოგახსენეთ, რომ ორივე მხარეს გვაქვს სენსორი მოთავსებული. თუ გვინდა მაგალითისთვის, რომ დავასტოპოთ ან გავაგრძელოთ მუსიკის მოსმენა, შეგვიძლია ორჯერ შევეხოთ მარჯვენა ან მარცხენა ყურს, შესაბამისად ის ერთ შეხებაზე დასტოპდება, ხოლო მეორე შეხებაზე გააგრძელებს მუსიკის, ესე რომ ვთქვათ, გაშვებას და ჩვენ მოусმენთ მას. რაც შეეხება მუსიკის გადართვას, ძალიან მარტივია მუსიკის გადართვა. 2 წამის განმავლობაში უნდა შევეხოთ მარჯვენა მხარეს, თუ გვინდა რომ წინ გადავვრთოთ სხვა მუსიკაზე, ხოლო თუ გვინდა რომ უკან დავბრუნდეთ, მარცხენა მხარე შევეხებით 2 წამის განმავლობაში და ვცადოთ ახლა. კი ბატონო, გადაერთო შემდეგ მუსიკაზე და დაიწყო სხვა მუსიკის ჩართვა. თუ გვინდა რომ უკან გადმოვვრთოთ, ანალოგიურად 2 წამის განმავლობაში დავაჭერთ, ხელს აუშვებთ და უკან გადმოვა. ახლა როგორ უნდა დაუწიოთ ან აუწიოთ ხმას? მოდით დავასტოპებ და აგიხსნით. ხმის აწევ-დაწევა ხდება მარჯვენა და მარცხენა სენსორზე დაჭერის შემთხვევაში. თუ მარჯვენა მხარე შევეხებით ერთხელ, ორჯერ, დაახლოებით 1 წამის გამოტოვებით. 1, 2, 3, 4. თითო დაჭერაზე ერთი პოზიციის ზევით არის მუსიკის ხმა. ხოლო თუ გვინდა რომ მუსიკას დაუწიოთ, მარცხენა ყურზე შევეხებით 1, 2, 3 და შესაბამისად მუსიკის ხმაც დაბალ ჩამოდის. ჩვენ ამ ყურსასმენებში გვაქვს ასევე ხმოვანი ასისტენტის მხარდაჭერა. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ მხარეს 3ჯერ ზედიზედ დავაჭიროთ, აი მაგალითისთვის 1, 2, 3 და მაშინვე ტელეფონში გამოვა ხმოვანი ასისტენტი, ეს იქნება Google, ეს იქნება Alexa და ჩვენ შეგვიძლია მას მივცადოთ ბრძანება და უსვათ ნებისმიერ შეკითხვა და შესაბამისად ის მალე დაგვიბრუნებს პასუხს. მეგობრებო, მოვისმინე ხმა, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ხარისხიანი ხმა აქვს, ნამდვილად კარგი ბასი აქვს, ვერ ვიტყვი რომ მაღალი და უმაღლესი ხარისხია, რადგანაც ნებისმიერ ყურსასმენში მოგეხსენებათ, რომ შესაძლებელია რაღაც დავიწუნოთ ან მოგვეწონოს. ამ შემთხვევაში
თავისი ფასიდან საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, ნამდვილად ხარისხიანი ხმა აქვს, ჟღერადობა კარგია, ну საერთო ჯამში მე მომეწონა. რაც შეეხება ელემენტს, მის დატენვას, თუ როგორ უნდა დავტენოთ, რამდენ ხანს იტენება და რამდენი აქვს გამძლეობა. ყურსასმენებს მუსიკის მოსმენის რეჟიმში აქვს მაქსიმუმ 6 საათის გამძლეობა, ну ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დაახლოებით 50-60% ხმის სიმაღლეზე. ალბათ მაინც კარგი არის, იმიტომ რომ დღის განმავლობაში შეიძლება 2-3 საათი მოусმინოთ მუსიკას, საერთო ჯამში ვფიქრობ რომ ელემენტი ნამდვილად კარგი გამოვიდათ. რაც შეეხება მის დატენვას, გვაქვს სწრაფი დატენვის ფუნქცია. ნუ ჯერ გეტყვით რომ кейსის დატენვა სჭირდება 2 საათი, ხოლო ყურსასმენის დატენვა, სრული დატენვა არის 1 საათის განმავლობაში და გვაქვს სწრაფი დატენვის ფუნქცია, რომელიც ძალიან კარგი ფუნქციაა, რადგანაც ჩვენ შეგვიძლია 10 წუთის განმავლობაში დავტენოთ ყურსასმენი და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მოусმინოთ მუსიკას. ნუ ესეც რა თქმა უნდა იგულისხმება 50-60% ხმის სიმაღლე. ძალიან კარგია ვფიქრობ, იმიტომ რომ სწრაფად თუ დაგჭირდება ყურსასმენის გამოყენება 10 წუთი დავტენი, შემდეგ გამოვიყენებ მაქსიმუმ 2 საათი, ჩაერთო მუსიკა და მოდით დავასტობოთ 1-2. მეგობრებო, ჩვენ წინა ვიდეოში განვიხილეთ ანალოგიური ბრენდის Skullcandy-ს ყურსასმენები, ის გახლავთ Indy Fuel, რომელიც თითქმის იგივე მონაცემებით არის და ვფიქრობ დიდი სხვაობა არც არის, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დამატებული უსადენო დამუხტვის ფუნქცია. რა თქმა უნდა, გვაქვს Type-C პორტი, რომელიც აგერ არის მოთავსებული, მაგრამ შეგვიძლია უსადენო დამტენზე ძალიან კომფორტულად მოვათავსებთ ნებისმიერ wireless, ანუ უსადენო დამტენზე და კომფორტულად დავტენით ჩვენს ყურსასმენის кейს და ზოგადად ყურსასმენს, რადგანაც არ დავაზიანოთ ჩვენი შესაერთებელი USB-C. შესაძლებელია გქონდეს მაგალითისთვის Samsung-ის სერიის მოდელები, რომელსაც აქვს wireless charging-ის, ანუ გაზიარება. მარტივად ამოვატრიალებთ მოწყობილობას, ზემოდან დავდეთ ჩვენს ყურსასმენს და დავტენით უსადენოდ, რადგანაც სადენის ტარება მუდმივად არ დაგჭირდეს და შესაბამისად უფრო კომფორტული იქნება ყურსასმენის გამოყენება. მეგობრებო, ახლა მინდა გასწავლოთ თუ როგორ უნდა დავარესეტოთ ყურსასმენი, რადგანაც ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც ერთი მეორე ყურს კარგავს და გგონია რომ ყურსასმენი გაგვიფრშდა. თუმცა ეს ასე არ არის, მარტივად შეგვიძლია დავარესეტოთ ჩვენი ყურსასმენი და ხდება ეს შემდეგნაირად. ორივე სენსორს დავაჭერთ დაახლოებით 10 წამის განმავლობაში და დავინახავთ რომ ყურსასმენის ზედა მანათობელი ნაწილი აციმციმდება, აი ესე წითლად და შემდეგ აუშვებთ, ანუ ავიღებთ ხელს და ისევ დავაჭერთ, დავადებთ სენსორზე ხელს დაახლოებით 6 წამის განმავლობაში, დავინახავთ რომ ლურჯად აციმციმდება, შემდეგ ლურჯი და წითელი აციმციმდება, დავინახავთ რომ ჩაქრება და შემდეგ უნდა ჩავდოთ кейსში, ანუ მოვათავსოთ, რადგანაც დაუკავშირდეს ყურსასმენები ერთმანეთს, შემდეგ ამოვიღებთ, დავაცდით დაახლოებით 10 წამს რომ ერთმანეთს დაუკავშირდეს ყურსასმენები, მოვძებნით ისევ smartphone-ში Bluetooth ვერსიას და დავაკავშირებთ, გამოვიყენებთ ჩვენს ყურსასმენებს. აი ასე ხდება მოკლედ დარესეტება, თუ რაიმე ხარვეზი გამოიწვია სიტყვაზე დაკავშირების დროს, შეიძლიათ მარტივად მომოგროვოთ ეს პრობლემა. თავად кейს აქვს, მეგობრებო, აი ესეთი მანათობელი წერტილები და ეს გახლავთ 4 ცალი, რაც ნიშნავს რომ ერთი წერტილი არის 25%, მარტივად მიხვდებით თუ რამდენ პროცენტზე არის დატენილი თქვენი кейსი, შესაბამისად რამდენ ხანს დაგიტენით მერე უკვე ყურსასმენებს. ახლა გავაკეთოთ საერთო შეფასება და მინდა გითხრათ რომ თავისი საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, ნამდვილად ძალიან დიდ კონკურენციას გაუწევს, მაგალითისთვის როგორც არის JBL-ის ბრენდი, ასევე Samsung-ი, ну Apple-ზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ Apple-ი შედარებით მაღალი ღირებულების სეგმენტია მაინც, მაგრამ Samsung JBL-ს ნამდვილად გაუწევს კონკურენციას, იმიტომ რომ კარგი ფუნქციები აქვს, რაც თავარია, მაღალი აწყობის ხარისხია ნამდვილად და შესაბამისი ხმაც. მეგობრებო, თქვენი აზრი აუცილებლად კომენტარის სახით დააფიქსირეთ ამ ბრენდთან დაკავშირებით, ზოგადად ამ ყურსასმენთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, თუ გქონიათ შეხება, მე კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე და რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ. დროებით